გამარჯობა, თქვენ უყურებთ გაცემა #, საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზიის ეთერში. დღეს გაცემას გაუძღობთ ჩვენ მარი პოლქვაძე და მე ივანე ბაკურაძე. მოგესალმებით და მოკლედ გეტყვით დღევანდელ #-ებს. მთავრობა მანაკლის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულება გაწყვიტა. ღრმაწლოვანი პორტის ასაშენებლად ახალი ინვესტორის მოძებნა დაანონსდა. მარიამ ციციკაშვილი საქართველოს რეფორმების ასოციაციის ანალიტიკოსი იქნება ჩვენი პირველი სტუმარი, რომელიც მიმოიხილავს ანაკლის პორტის მშენებლობის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. დღევანდელი გაცემის მომდევნო #-ი ტრამპის გუშინდელი განცხადება. ამერიკა ძლიერია, ჩვენი რაკეტები დიდი, ზუსტი და ძლიერი. ჩვენ მათი გამოყენება არ გსურს. რა თქვა და რა იგულისხმა ამერიკის პრეზიდენტმა გიორგი ხატიაშვილთან, საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველთან ვისაუბრებთ ტრამპის განცხადების შესახებ. გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან ახალი საქართველოს უნივერსიტეტის ფილოსოფიის ფაკულტეტის მაგისტრანტები გიორგი ჭანიძე და რუსუდან ზოიძე. სტუდენტებმა დიდწილად საკუთარი ძალისხმევით ბერნარდ კოპსის ნაშრომი აპრიორი ჭადრაკში თარგმნეს. რას ეხება წიგნი და რატომ არის მნიშვნელოვანი, უფრო მეც გაიგებთ თუ დარჩებით აჭარის არხზე და უყურებთ გადაცემა #-ს ბოლომდე. ახლა კი მერ დროა დავიწყოთ, შევდგეთ პირველ #-ს. 2020 წლისთვის ანაკლიაში პირველი გემი უნდა შემოსულიყო, თუმცა დიდი ალბათობით ეს თარიღი კიდევ რამდენიმე წლით გადაიწევს. დღეს ცნობილი გახდა, რომ საქართველოს მთავრობა მანაკლის განვითარების კონსორციუმთან ხელშეკრულება გაწყვიტა და სამართლებრივი პროცედურების გატარება დაიწყო. კონსორციუმი კი მთავრობის წინააღმდეგ დავას საარბიტრაჟო სასამართლოში გეგმავს. ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა თქვა, რომ მანაკლის კონსორციუმთან ხელშეკრულების გაწყვეტა აბსოლუტურად ლოგიკური იყო. ნათია თურნავას ლოგიკას და საქმის სხვა დეტალებს სტუმართან ერთად შევაფასებთ. მარიამ ციციკაშვილი, საქართველოს რეფორმების ასოციაციის ანალიტიკოსი, ახლა ჩვენი სტუმარი, რომელიც Skype-ით გვერთვება. მარიამ, საღამოშვიდობის. მარიამ, საღამოშვიდობის. როგორ გესმით ჩვენი? კარგად, თქვენ როგორ გესმით? ჩვენს კარგად. მოდი დავიწყოთ საუბარი ამ პროექტის და ბოლო დროინდელი ვითარების შესახებ, რაც ანაკლის პორტის გარშემო ვითარდება. პირველი კითხვა იქნება შემდეგი: ნათია თურნავამ თქვა, რომ ეს, ანუ ამ ხელშეკრულების გაწყვეტა იყო ლოგიკური, და ასევე ფადი ასლი, საერთაშორისო სავაჭრო სამრეწველო პალატის თავმჯდომარე კი ამბობს, რომ ეს გადაწყვეტილება პირადი მტრობა იყო ბიძინა ივანიშვილსა და მეორე მსხვილ მამუკა ხაზაძეს შორის, და ეს იყო შურისძიების ერთგვარი ნაბიჯი იყო. თქვენ როგორ შეაფასებდით ამ პროცესს? რა იყო ძირითადი მიზეზი, რის გამოც უკვე შემდეგი ფაზები არ განხორციელდა ანაკლიის ღრმაწლოვან პორტში? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის და ამ შეკითხვებისთვის. თუმცა სამუშაო ფაზის შეკითხვის პასუხზე გადავალ, ორი სიტყვით დააღნიშნო პროექტის მნიშვნელობა, რადგან აქედან გამომდინარეობს შემდეგ ის მიზეზებიც, რა მიზეზებითაც პროექტის გაჩერება მოხდა. ჩვენ როდესაც ანაკლიის პორტზე ვსაუბრობთ ხოლმე, ხშირად მეტიადად ვავლებ მაგალითს, რომ მისი მნიშვნელობით ეს იყო პროექტი და რჩება პროექტად, რომელიც უტოლდება მაგალითად იგივე ნავთობ და გასადენების, ნილსადენების, იგივე ბაქო-თბილისი ჯეიჰანის პროექტს. როდესაც მაგალითად საქართველო, რომელიც წლების წინ იყო უბრალო ერთ გეოგრაფიული ტერიტორია, ამ ნავთობ და გასადენებით იგი იქცა სტრატეგიულად მნიშვნელოვან არეალად, უპირველეს ყოვლისა დასავლეთის და დასავლეთის ამერიკელების და ევროპელების ინტერესის სფეროში მოექცა. ანაკლიის პორტს ჰქონდა დაახლოებით მსგავსი თუ უფრო მეტი არა მნიშვნელობა იმისთვის, რომ ჩვენ უფრო დაახლოებულით ევროპას, დასავლეთს და საქართველოს მნიშვნელობა ხშირად ხსმენია და ჩვენს მაყურებელსაც ალბათ ხშირად გაუგონია, როგორც სატრანსპორტო ჰაბი, აზიასა და ევროპას შორის დამაკავშირებელი მთავარი პუნქტი, რეალობად ქცეულიყო. სწორედ ეს პროექტი დასრულდა, თუ გინდათ დავეთანხმოთ ნათია თურნავას და თუ გინდათ დავეთანხმოთ ფადი ასლის, ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკური ინსტინუაციების მსხვერპლი. თუმცა მნიშვნელოვანია, რომ ფადი ასლისა და ნათია თურნავას განცხადების შემდეგ ჩვენ მოვისმინეთ ასევე რომან კაკულიას განცხადებები, რომელიც წარმოუდგენლად შემაშფოთებელი აღმოჩნდა, დარწმუნებულიყავ ძალიან ბევრისთვის, რადგან მან პირდაპირ დაასახელა, რომ არაშიდა პოლიტიკური პროცესები და ბიძინა ივანიშვილის პირადი მტრობა მამუკა ხაზარაძესთან თუ სხვასთან, რაც ასევე მნიშვნელოვანი კომპონენტია ამ მთელი პროცესის, მე თუ მკითხავ. მაგრამ რომან კაკულიამ განაცხადა, რომ ეს პროცესი მთლიანად იყო ორკესტრირებული იმისთვის, მამუკა ხაზარაძეზე და მის პარტნიორებზე შეტევები განხორციელდა სასამართლოს და პროკურატურის მეშვეობით, სწორედ იმიტომ, რომ ამით საქართველოს სახელმწიფო და კონკრეტულად მისმა გადაწყვეტილების მიღებმა პირმა ბიძინა ივანიშვილმა, რომელიც ერთადერთია, რომელიც გადაწყვეტილებებს მიიღებს სამწუხაროდ ამ ქვეყანაში, ან არიღებს,
Ki batano idea Roman Kakulias kanchadebas tu taubrundabit da ganvaqtsot. Akidan chans da is Roman Kakulias garashis khshida ditkno ikna gamatkmuli esazri rom am proyektis tsinashe gachenil dabqolebebis migma sored rusuli kvali ikveteboda. Da shesabamisad aram kholod politikuri interesi da shida politikuri interesi chans am qolapershi. Aramet gatsilebit upro didi, gatsilebit upro mashtaburi rat qavshirdeba chveni chtiroveli mesoblis interesebs romelis qolopis tsinaqdegobashi modis. საქართველოს ეროვნულ ინტერესებთან. Და მნიშვნელოვანია ერთი რამე აღნიშნოს, რომ ამ პროექტის გაჩერება და კონსორციუმთან ხელშეკრულების შეწყვეტა უკვე ნიშნავს იმას, რომ პროექტის განხორციელება მნიშვნელოვნად შეფერხდება, იმიტომ რომ ჩვენ გვარწმუნებს ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელსაც მაგალითად ასე თავისი ვალდებულებები ქონდა ხო ამ პროექტით გაწევა. კი ბატონო, მას ჰქონდა ასეთი ვალდებულება ერთ-ერთი, რომ პორტამდე მისასვლელი გზის დაგება უნდა უზრუნველეყო. მას ფინანსური პრობლემები არ ჰქონია, ინფრასტრუქტურის სამინისტროს კონკრეტული ბიუჯეტი ჰქონდა ამისთვის გამოყოფილი, თუმცა მან ვერ მოახერხა და სამჯერ გამოცხადებული ტენდერი ჩაეშალა. შესაბამისად, ჩვენ გვეუბნება ინფრასტრუქტურის მინისტრი, რომ მის ხელახლა გამოაცხადებს ტენდერს, ტენდერისთვის ჯერ უნდა შეიმუშაოს ეგრეთ წოდებული ინტერესის გამოხატვის დოკუმენტი, რომელსაც გადამუშავება ჭირდება მათი ინფორმაციით, უნდა გამოაცხადოს, შემდეგ შერჩევის პროცესში უნდა წავიდეს. ეს უკვე ნიშნავს მრავალწლიან თუ არა წელზე მეტხნიან პროცესს. და ამის შემდეგ ახალმა ინვესტორმა, რომელიც გაურკვეველია საიდან უნდა მოვიდეს, რადგან ამ პროექტში უკვე იყო ჩართული მსოფლიოში არსებული წამყვანი კომპანიები, რომლებიც სწორედ ამ პორტის მშენებლობაში და მსგავსი ინფრასტრუქტურის მშენებლობებში და განხორციელებაში არიან ჩართულები, და ისინი უნდა ენდნენ სახელმწიფოს, რომელმაც უკვე შეწყვიტა თანამშრომლობა საკმაოდ წარმოსადგენ და მსოფლიოში სახელმწიფო. მარიამ, აი აუცილებლად უნდა დავუბრუნოთ, თქვენ ახსენეთ, დაიწყეთ ეს თემა და მე ჩაგეკითხებ და რომან კაკულიას განცხადებასთან დაკავშირებით, პირველის ეთერში მან ძალიან ბევრ საკითხს ისაუბრა და ბევრი რაღაცაც თქვა. საინტერესო არის შემდეგი დაუფიქრეთ იმ ფაქტორს, რომ მან თქვა, რომ არ იყო გათვალისწინებული აი კონკრეტულად ის საფრთხეები, საგარეო საფრთხეები, რაც შესაძლებელია, რომ რუსეთის ფედერაციის მხრიდან დამდგარიყო და ხოლმე არის ისეთი საგნები, მე ბუნებრივია რაც თქვა იმის ან მოკლედ შინაარს ვამბობ დაახლოებით, თქვა ისიც, რომ ამ საფრთხეების აი ესე ვთქვათ, არ გათვალისწინება უკვე თავიდანვე პრობლემა იყო, ვერ მოხვდა. ანუ მოკლედ 5 წელია დაახლოებით დაიწყო და ეს ბოლო 1 წელიც ფაქტობრივად დაიკარგა. ის საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, გზის მიყვანა, ეს ფაქტობრივად კიდევ უფრო მეტ დროს დაკარგავს. აი რუსეთის ფედერაციის დაინტერესება ბუნებრივი არის ის, რომ ის დასავლეთ-აღმოსავლეთის დერეფანი, რომელიც ეხლა თავად რუსეთის ტერიტორიაზე გადის, იქვე დარჩეს, ეს იყოს ის ადგილი და არ გამოინაცლოს საქართველოში. აი ამასთან დაკავშირებით, აი ბიძინა ივანიშვილისთან დაკავშირებით, როგორ შეიძლება აი ამ პროცესების აღქმა? ის, რომ რუსეთი ჩაერია, შეიძლება ესეთი ვერსიაც დავუშვათ, სხვა შორის ბევრი ამბობს იმას, ჩაერია იმ კუთხით, რომ ეს პროექტი რაღაც საშუალებებით მაგალითად არ განხორციელდეს. თუნდაც ეს ყველაფერი დაიწყო, ჩვენ კარგად გვახსოვს მამუკა ხაძარის და ბადრი ჯაფარიძისთან დაკავშირებით. აი რა პოლიტიკური მდგენელი შეიძლება ჰქონდეს ამას? ეს იყო თქვა რაღაც უფრო დიდი პოლიტიკური ინტერესები, რომლებიც გარედან მოდის, თუ იყო შეიძლება დავავიწროოთ და ბიზნეს ინტერესებამდე დავიყვანოთ, რომელიც კონკრეტული ადამიანების ინტერესები არის და სახელმწიფოებრივ ინტერესებზე მაღლა დგას, რაც თქვენ ახსენეთ ასევე. კი ბატონო, მე ვფიქრობ ამ პროექტში ნამდვილად ყველა ის მდგენელი იქნება მნიშვნელოვანი განხილვის პროცესში, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, ანუ შიდა პოლიტიკურის, მათ შორის ზოგიერთების ბიზნეს ინტერესები, იმიტომ რომ ჩვენ არ დავარავით დაგვავიწყდეს, მათ შორის იყო ფუთის პორტის ინციდენტი გასული წლის ახლობლად გასული წლის მაისში, რასაც ძალიან მნიშვნელოვანი ზიანი მიადგა მათ შორის ანაკლიის პროექტში ჩართული კონსორციუმის წევრებისთვის. თუმცა კიდევ უფრო დიდი და კიდევ უფრო საშიში არის სწორედ საგარეო პოლიტიკური კონტექსტი და რომან კაკულიას მიერ გაცხადებული მისიჯები. ჩვენ მან გვითხრა, რომ პროექტით, რომელიც საქართველოს სახელმწიფოს ეკონომიკურად და დემოკრატიულად მნიშვნელოვანი განავითარება, რომელიც დასავლეთთან დაახლოებას უზრუნველყოფდა და ამავდროულად, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ რუსეთს და მასზე დამოკიდებულებას კიდევ უფრო შეამცირებდა, ეს პროექტი, რა თქმა უნდა, ბუნებრივად რუსეთის გაღიზიანებას გამოიწვევდა და ამ გაღიზიანების შეგვეშინდა და ამ შედეგების შეგვეშინდა და ამიტომ გავჩერდა.
ზუსტად იმავე ლოგიკით რუსეთის გაღიზიანებას იწვევს საქართველოსში განხორციელებული ნებისმიერი პროექტი, ნებისმიერი რეფორმა და წინგადადგმული ნაბიჯი, რაც საქართველოს სახელმწიფოს აძლიერებს. მსგავსი ლოგიკით ვერცერთ შემთხვევაში ვერ განვითარდება ქართული სახელმწიფო და მსგავსი ლოგიკის ტყვეობაში დარჩენა ნიშნავს არა მხოლოდ ანაკლიის პროექტის ჩავარდნას და საბოლოოდ გაჩერებას, არამედ საქართველოს იგივე ნიშნულზე გაჩერებას, რა ნიშნულზეც არის დღეს ჩვენი ეკონომიკური მდგომარეობა და ჩვენი დემოკრატიული განვითარების სტადია. მარიამ, აქვე აუცილებლად და ჩაგეკითხოთ რა, როცა ვახსენეთ, რომ შესაძლებელია, რომ ეს პროექტი საერთოდ ჩავარდეს და აღარ განხორციელდეს და ამ საფრთხეებს აქვს რაღაც ლოგიკა. დღეს მთავრობის წევრების მიერ გაკეთებულ განცხადებებში აი ესეთი დაბეჯითებითი შინაარსი ქონდა ამ განცხადებებს, რომ ეს პროექტი აუცილებლად გაჩერდება, თუმცა სხვა ინვესტორთან ერთად. ანუ პრობლემა რაშია? სხვა ინვესტორში არის კონკრეტულად პრობლემა და მათ აღარ უნდათ ამ ინვესტორებთან ურთიერთობების გაგრძელება თუნდაც შესაძლოა, იმიტომ რომ ხაზარაძე უკვე რაღაცა სხვა ხაზით წავიდა და ვეღარ თანამშრომლობენ ისინი, თუ სინამდვილეში რაშია საქმე? თუ საერთოდაც იქეთკენ მიყავთ საქმე, რომ აი ახლა გვეუბნებიან ასე, თუმცა მომავალში საერთოდ აღარ განხორციელდეს. ანუ ამ საფრთხეებზე და შიშებზე რო ვილაპარაკოთ, რა არგუმენტებით ამყარებთ თქვენ აი ამ იდეებს? ბატონო, ჩვენ დღეს მოვისმინეთ, რომ ისინი, რა თქმა უნდა, გამოაცხადებენ ხელახლა ტენდერს და ეცდებიან, რომ ახალი ინვესტორი შემოიყვანონ პროექტის განხორციელებისთვის. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ისინი ამას ფორმალურად ალბათ გააკეთებენ, თუმცა ჩვენ უნდა ვიმსჯელოთ შედეგებით. შედეგი არის ის, რომ ამჯერად გაწყდა კონსორციუმთან შეთანხმება, შეფერხდება როგორც მინიმუმ რამდენიმე წლით ისედაც უკვე შეფერხებული პროექტი და მნიშვნელოვანია, უფრო გლობალურ კონტექსტში შეძლოს მთავრობამ და მართულმა გუნდმა ამჟამინდელად ნებისმიერმა იმის გათვალისწინება, რომ საქართველოს გარშემო არ ბრუნავს სამყარო. თვიდან თვემდე კიდევ უფრო მეტად იზრდება ვაჭრობა აღმოსავლეთსა და დასავლეთ შორის, მათ შორის საზღვაო ინფრასტრუქტურით, და ჯერ კიდევ გასულ წელს ზაფხულში იყო საუბარი იმაზე, რომ ფოთისა და ბათუმის პორტები თავიანთი გამტარუნარიანების მაქსიმუმს 2020 წლის დასაწყისთვის უკვე მიაღწევენ. ეს უკანასკნელი მონაცემები მე არ მაქვს ახლა ხელთ, მაგრამ ის პორტებიც კი, რომლებიც ჩვეულებრივი ტიპის, გაცილებით უფრო მცირე ტიპის მაგალითად ტვირთებს შემოიტანიან ხოლმე ტრანსპორტებში, ის პორტებიც კი ვეღარ აუდიან იმ ტრადიციულ ტვირთს, რაც საქართველოს გზით გადიოდა ხოლმე ამ აღმოსავლეთ დასავლეთ სავაჭრო კორიდორში. შესაბამისად, თუ კი ჩვენ კიდევ უფრო მეტ წელს დავუთმობთ იმას, რომ ახალი ინვესტორი შემოვიყვანოთ, ახალი პროექტი შედგეს, ამასობაში კარგავთ რეალური განვითარების წყაროს. დიახ, მარიამ, სწორედ მაგის იყო საკითხები, ასე ვიცით, რომ ჩვენი პორტები, რაც არსებულია საქართველოში, გადატვირთულია რიგები ასე შემდეგ. თუმცა შემდეგი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ აი ეს პოლიტიკური ნაწილი, ხო? და ის მოვლენები, რაც ვითარდებოდა ანაკლიის განვითარების კონსორციუმთან დაკავშირებით, აი ეს ნაწილიო დროებით რო გადავიტანოთ და მოდი დავუშვათ, აზრის მუსირებდა იმის შესახებ, რომ მაგათაც სახელმწიფოს ხელში, სახელმწიფოს მართლობის ქვეშ უნდა იყოს ეს პროექტი. ბევრი ამბობს ამას, რომ რაღაც კონკრეტულ ბიზნესმენზე არ ბიზნესმენებზე არ უნდა იყოს ეს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი, ვთქვათ, ჩაბარებული, ხო? აი სახელმწიფო რო ავიღოთ, ჩვენი სახელმწიფო რამდენად მზად არის, რომ მსგავს პროექტს ჩაუდგეს სათავეში და ისრომა, რაც თქვენ თქვით და რაც ჩვენ წავიკითხეთ გრასის პუბლიკაცია, სადაც ეწერა, რომ ძალიან ბევრი კომპანია იყო ამ საქმეში ჩართული, კვლევიდან დაწყებული ამ შემდეგ, რამდენად შეძლებს უკვე სახელმწიფო, საქართველოს სახელმწიფო, რომ თავად მიიყვანოს რაღაც ლოგიკურ დასასრულამდე ეს პროექტი? რამდენად აქვს ამის ძალა? თუ შევძლებთ კი, ანუ თუ შეძლებს ჩვენი სახელმწიფო ამას, დამოუკიდებლად ბუნებრივია. კი ბატონო, არათუ ქართული სახელმწიფო, ანუ მასზე უფრო ძლიერი სახელმწიფოების კონტექსტშიც კი რთული წარმოსადგენი შეიძლება იყოს მსგავსი დიდი პროექტის განხორციელება. თუმცა თქვენ დასაწყისში აღხსენეთ, რომ სახელმწიფოს ფლობელობაში უნდა იყოს საბოლოო ჯამში ანაკლიის კონსორციუმის მიერ განხორციელებული პროექტი, სწორედ ქართული სახელმწიფოს ხელში გადავიდოდა გარკვეული წლების შემდეგ. და სწორედ იმიტომ, რომ ტექნიკურად არის ძალიან რთული, ძალიან ბევრ მხარესთან გიწევს შენ მოლაპარაკებები და ძალიან ბევრი კომპანიის შემოყვანა გიწევს იმისთვის, რომ მსგავსი მასშტაბური პროექტი განხორციელოს, სწორედ ამიტომ არის საჭირო, რომ კერძო სექტორს გადასცე ნაწილობრივ მაინც ეს. ამ პროექტის განხორციელებას არ ეყობა ინფრასტრუქტურის სამინისტრო, რომელსაც ანაკლიის პორტის გარდა კიდევ მრავალი პროექტი აქვს განსახორციელებელი და მრავალ პროექტს უძღვება. სწორედ ამიტომ იყო ლოგიკური და ძალიან სწორი, რომ თავდაპირველად ეს კერძო ინვესტორს გადასცეს,
რომელიც კონკრეტულად ფოკუსირებულად იმუშავებდა იმაზე, რომ სოფიოში არსებული წამყვანი კომპანიები მოიზიდა, მათთვის ინტერესი გაიჩინა და ასევე მოიზიდა ინვესტიციები ჩვენი დასავლელი ტრადიციული პარტნიორი ბანკებისგან, რომლებიც ამ პროექტში ჩადებდნენ ფულს. ასევე იყო ხოლმე მსჯელობები გასულ წელს ძალიან ხშირად ამ პროექტის ეკონომიკურ მნიშვნელობაზე და ესეც საკმაოდ მნიშვნელოვანია აღნიშნოთ, რომ ამ პროექტში ისეთი წამყვანი ბანკები იყვნენ დაინტერესებულები ინვესტიციების ჩადებით, რომლებიც არამც არ განახორციელებდნენ მსგავს ინვესტიციას, თუ კი პროექტი არ იქნებოდა მომგებიანი და არ იქნებოდა მათთვის საინტერესო. ეს ამ პროექტის საინტერესოობა კიდევ მრავალი მომენტი იყო გამყარებული. აქვე მოგიყვანთ, მოუყვა ჩვენს მაყურებელს კიდევ ერთ დეტალს, რომ ამ პროექტში მისი განვითარების მეორე ფაზაზე ევროკავშირი აპირებდა მხოლოდ პროექტის ფარგლებში 233 მილიონი ევროს ჩადებას და სხვა ინფრასტრუქტურული პროექტებში ის კუთხით, მაგალითად იგივე ანაკლის პორტის, პორტამდე მისაყვანი სარკინიგზო და საგზაო გზების მიყვანაში კიდევ დამატებით თანხების ჩადებას აპირებდა ევროკომისია და ყველას გავახსენებ ალბათ დღეს მთელი დღე ხშირად მოისმენდა ჩვენი მაყურებელი იგივე მაიკ პომპეოს განცხადებას, რომელიც საქართველოს სტრატეგიული პარტნიორის პარტნიორი ქვეყნის ამერიკის შეერთებული შტატების უმაღლესი პირია და რომელმაც მოუწოდა საქართველოს, რომ იმისთვის, რომ იგი ეკონომიკურად გაძლიერებული იყო, პოლიტიკურად გაძლიერებული იყო და თავი დაეხსნა. მარიამ, აქვე ჩაგეკითხები, თუ შეიძლება პომპეოს განცხადება ახსენეთ და რამდენად მნიშვნელოვანი იყო პომპეოს განცხადების გათვალისწინება ჩვენი მხრიდან და ეს გადაწყვეტილება, რაც დღეს მიიღო მთავრობამ, არის თუ არა რაღაცა სტრატეგიული პარტნიორის ინტერესების არ გათვალისწინებაც, მათი რეკომენდაციის არ გათვალისწინება. ჩვენ გვახსოვს, რომ პომპეო რუსული ზეგავლენის დაძლევაზე საუბრობდა. ანუ რა შეიძლება შეცვალოს ამ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობაში? დიახ, სამწუხაროა, რომ პირდაპირ განაცხადა გასულ წელს მაიკ პომპეომ ამ გაბახტაძესთან შეხვედრისას, ეს არ იყო დახურულ კარს მიღმა გაკეთებული განცხადება და შესაბამისად ის, რომ ღიად ითქვა ეს ყველაფერი, კიდევ ერთხელ მიუთითებდა იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანი იყოს ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ამერიკის სპორტის განხორციელება. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ჩვენ ბევრჯერ გვაქვს მოსმენილი ადგილობრივი წარმომადგენლების მხრიდან, ამერიკის შეერთებული შტატების იგივე ელჩის მოვალეობის შემსრულების მხრიდან, რომ მათთვის ძალიან დიდი ინტერესი იყო ეს პროექტი განხორციელებულიყო და მათ შორის განხორციელებულიყო ამერიკული პარტნიორების და კომპანიების მონაწილეობის და ინვესტიციები. ძალიან სამწუხაროა, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორის რეკომენდაციები და მეგობრული რჩევა არ გაითვალისწინა სამწუხაროდ ჩვენმა მართულმა გუნდმა და მომავალში დარწმუნებული ვარ, რომ ვიხილავთ მათი მხრიდან დადგება დრო და ვიხილავთ მათი მხრიდან საკმაოდ მწვავე განცხადებას, მათ შორის ამ უკანასკნელ მოვლენებთან დაკავშირებით. მარიამ, ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი ამ მიმოხილვისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებთ, საუბრობდით ანაკლის განვითარების კონსორციუმის შესახებ, ანაკლის მომავლის შესახებ მარიამ ციციკაშვილთან, საქართველოს რეფორმების ასოციაციის ანალიტიკოსთან. ჩვენ გემშვიდობებით და წარმატებებს გისურვებთ. ეხლა კი უნდა დავიძრათ უკვე შემდეგი თემისკენ, #-ისკენ. ვაშინგტონი მზადა თეირანთან მოლაპარაკებები დაიწყოს ყოველგვარი წინაპირობის გარეშე. ინფორმაციას BBC ავრცელებს. ამერიკის უსაფრთხოების საბჭოს მიერ გაეროსთვის გაგზავნილ წერილში წერია, რომ ყასიმ სოლეიმანის მკვლელობა თავდაცვის ზომა იყო. წერილში ასევე წერია, რომ ამერიკა მიიღებს საჭირო ზომებს საკუთარი მოქალაქეების ინტერესების დასაცავად. პრინციპში ამით დაიწყო თავისი განცხადების გაკეთება გუშინდელ ბრიფინგზე პრეზიდენტმა ტრამპმა. კიდევ რა თქვა ტრამპმა, რა იგულისხმა, რა გავიგეთ ამ და სხვა საკითხების შესახებ? გიორგი ხატიაშვილი, საერთაშორისო ამბების მიმომხილველია ჩვენი სტუმარი, ამჯერად საქართველოდან. გიორგი, მოგესალმებით. მოგეთ საღამოშვიდობის გესმით ჩვენი ხმა. გამარჯობათ. გიორგი, გამარჯობა. მოკლედ საუბარი დავიწყოთ პირდაპირ ჩვენ, მოკლედ ამ კვირის განმავლობაში არაერთხელ ვისაუბრეთ ამერიკის შეერთებულ შტატებისა და ირანის ურთიერთობის შესახებ. ჩვენ გვაინტერესებს თქვენი პოზიცია როგორც საერთაშორისო ურთიერთობის მომხილველის. თქვა, საიდან დაიწყო ეს ამბები? მოკლე ქრონოლოგია რომ მიმოვიხილოთ, ძალიან თქვენი აზრით, რა იყო ეს თქვა მაპროვოცირებელი ფაქტორები, რამაც ყველაზე მეტად თქვა ესე თქვა გამწვავა ამ ორ სახელმწიფოს შორის ურთიერთობა და საინტერესოა აი განვითარება, გამძაფრება ის პერიოდი, როდესაც ყველაფერი დაცრა, თქვა განეიტრალდა, რა უძღოდა ამ ყველაფერს წინ, რა იყო ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორები? ნუ ზოგადად 2017 წლის შემდეგ, რაც პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ამერიკის პრეზიდენტი გახდა, ერთ-ერთი მთავარი ამოცანა მისი ადმინისტრაციის არის მაქსიმალური ზეწოლა ირანის ისლამურ რესპუბლიკაზე.
მოგეხსენება ტრამპი გამოვიდა ირანის ბირთვული შეთანხმებიდან, დაუწესა დამატებითი სანქციები და მიმდინარეობდა ეს პრესინგი. თითქმის ირანი უკვე მე მგონი ვერ ახერხებს ამ ისა მართობის გაყიდვას, ხოლო ამ ესკალაციის ეს უკანასკნელი ტალღა დაიწყო დეკემბრის ბოლოს, ასე ვთქვათ, ამერიკელები ამტკიცებენ, რომ ირანულმა დაჯგუფებებმა თუ ირანის მიერ დაფინანსებულმა დაჯგუფებებმა მოკლეს ამერიკული კონტრაქტორი, რასაც მოყვა ამერიკის მიერ პროირანული ჯგუფების დაბომბვა ერაყში, ამას უკვე თავისუფლად მოყვა შტურმის ცდელობა ამერიკის საელჩოსი, რასაც ამერიკამ უპასუხა ირანის მეოთხე ან მეორე, ანუ ირანის ტოპ ლიდერშიპში მყოფი ადამიანის თავდასხმით და განადგურებით. და უკვე შემდეგ მოგეხსენებათ, ირანმა გაუშმა 15 ბალისტიკური რაკეტა, რომელიც საბედნიეროდ არავინ არ იმსხვერპლა, და უკვე პრეზიდენტმა ტრამპმა თქვა, რომ ის აღარ გააგრძელებდა ესკალაციას, იმიტომ რომ ირანიც ასე ვთქვათ არ მისდევდა ესკალაციას. გიორგი, გუშინდელ ბრიფინგს, ტრამპის ბრიფინგს, რომელიც გადაიდო მანამდე და გუშინ გაიმართა, ელოდა სრულიად მსოფლიო, მე მგონი ყველა ტელევიზორებთან ვიყავით, ვისაც აინტერესებდა რა სიტყოდა ტრამპი და ბევრი საინტერესო რაღაც თქვა, სხვადასხვა ინტერპრეტაციით შეფასდა მერე მისი განცხადებები და ჩვენ შესავალში თქვით, რომ ტრამპმა თქვა ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი: ამერიკა ძლიერია, ჩვენი რაკეტები დიდი, ზუსტი და ძლიერი, ჩვენ მათი გამოყენება არ გვაქვს. რა მესიჯები გამოგვიგზავნა გუშინ ტრამპმა და რა მესიჯები გაუგზავნა იმ ქვეყნებს, რომლებიც მოიხსენია განცხადებაში და ალბათ ქვეტექსტებშიც ბევრი იგულისხმებდა საკუთარ თავს და დაინახავდა. აი, რა გვითხრა ტრამპმა გუშინ? პირველ რიგში ტრამპმა გვითხრა, რომ სანამ ის პრეზიდენტია, ირანი ვერ შექმნის ბირთვული იარაღს. მეორე რიგში ტრამპმა გვითხრა, რომ ის მზად არის გამოიყენოს ყველა ის ხელთ არსებული საშუალება, რომ ირანმა ვერ შექმნას ბირთვული იარაღი და ირანს არ ეგონოს, რომ ამერიკა უკანიხებს. ხოლო მესამე რიგში ტრამპმა უთხრა, პირველ რიგში ევროპის და ასევე ჩინეთს და რუსეთს, რომ მიატოვონ ირანის ბირთვული შეთანხმება და მხარი დაუჭირონ ამერიკას ამ მაქსიმალური ზეტონის კამპანიაში, რაც მას აქვს ირანის წინააღმდეგ. მოგეხსენებათ, ირანის საკითხი ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, განხეთქილების ვაშლია ევროპასა და ამერიკელებს შორის. ამერიკის ამჟამინდელ ადმინისტრაცია სურს ყოველგვარი ვაჭრობის და თანამშრომლობის შეწყვეტა ირანთან, ხოლო ევროპელებს, რუსებს და ჩინელებს სურთ შეინარჩუნონ ბირთვული შეთანხმება, სურდათ ირანთან ვაჭრობა. ეხა უკვე ბირთვული შეთანხმება, მე მგონი, ფიზიკურად ვეღარ შეინარჩუნდება, იმიტომ თავად ირანმა გამოაცხადა, რომ ის გამოდის ამ ბირთვული შეთანხმებიდან, შესაბამისად ის იწყებს ირანის გამდიდრებას და ევროპელები ამ მხრივ უფრო რთულ დღეში არიან, იმიტომ რომ მათ სურდათ ეს სისტემის შენარჩუნება და ეს სისტემა უკვე ორი მხრიდან ინგრევა, ირანის და შეერთებული შტატების. დიახ, გიორგი, საინტერესოა ასევე თქვენ რა გააგრძელებას ელოდებით სანქციებთან დაკავშირებით. შტატებმა ირანს მოლაპარაკებების მაგიდასთან დაჯდომა შესთავაზა და ასევე ყოველგვარი ეს დათქმების გარეშე, წინასწარი რაღაცა აპირობების და ანონსის გარეშე, რა შეიძლება იყოს ეს მოსალოდნელი სანქციები და რამდენად მკაცრი იქნება ის? პირველ რიგში არ ველოდები ფართომასშტაბიან სამხედრო კონფლიქტს მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ არც ერთი მხარე ამისთვის მზად არ არის. ამერიკელებს რა თქმა უნდა შეუძლიათ სამ პირაში გაანადგუროთ ირანის არმია. თუმცა ამერიკელები ხვდებიან უკვე ერაყის გამოცდილებით, რომ მათ მოუწოდ 80 მილიონიანი ქვეყნის ოკუპაცია და შემდეგ მისი, ასე ვთქვათ, ჭალებში მოთვინიერება, რაც ძალიან ძვირად დაუძლიათ ამერიკელებს ერაყში. ირანიც რამდენადაც არ უნდა იძახონ, რომ ეს არის რადიკალური რეჟიმი, ირაციონალური რეჟიმი, საბოლოო ჯამში ირანის მართლობაშიც არის რაციონალობა შენარჩუნებული აქვს და ხვდებიან, რომ იბატონო, ეს შეიძლება პარტიზანული ომი გაგრძელდეს, მაგრამ სამ პირაში ეს რეჟიმი შეიძლება განადგურდეს. ამიტომ თვით გადარჩენის ინსპექტი მაინც აქვს და ხვდებია, რომ ამერიკასთან ომი არაფერს იკეთებს, მათ არ მოუყვანთ, რა დონის ძლიერით არმია არ უნახავდეთ. მოგეხსენებათ, სადამ ქუსეინს მილიონზე მეტი ჯარის კაცი დაბრუნდა და ორ კვირაში ერაყის არმია დაიფანა. ახლა ირანელები უფრო მებრძოლები არიან, მაგრამ აქ არის გაძლებაზე ორი კვირა თუ ოთხი კვირა. შესაბამისად, მოვლენების გაგრძელება, განვითარება შეიძლება რამდენიმე სცენარით გავრცელდეს. პირველ რიგში იქნება ეს მცირე და საშუალო მასშტაბიანი ესკალაციები. ეს იქნება სადღაც აფეთქება ან ესე ბალისტიკური რაკეტის გაშვება, რომელიც არავის არ ისხორკლებს, ასევე სანქციები. რაც შეეხება მოლაპარაკებებს,
მე ვერ წარმომიდგენია, რომ ამ ადმინისტრაციის პირობებში ირანი დაუბრუნდეს მოლაპარაკებებს მაგიდას, იმიტომ რომ ირანი ითხოვს სანქციების მოხსნას მოლაპარაკებების დაწყებამდე. რა თქმა უნდა, ამერიკელები ამას არ დათანხმდებიან და უკვე აქ თავმოყარების საკითხი ირანისთვის, რომ ამ ხელა გენერალი მოუკლეს და მოგესწრებათ 1979 წლიდან ამერიკა ირანის ურთიერთობები ძალიან დაძაბულია და ირანისთვის ერთ-ერთი მთავარი ხა ეროვნული იდენტობის მდგენელი დღესდღეობით არის ეს დაუმორჩილებელი ანტიამერიკანიზმი, რომ ისინი არ ემორჩილებიან სოფლიოს უძლიერესი სახელმწიფოს დიქტატს. ამიტომ გიორგი, როგორ იქნება თქვენი აზრით, აი ხომეინის რეჟიმი სოლეიმანის სიკვდილის შემდეგ, როგორ ფიქრობთ? ან ძალიან გაბრაზებულები არიან, ამას არ მალავენ, იმუქრებიან და შურისძიებაზე საუბრობენ. აი როგორ გაგრძელდება თქვენი აზრით, რა მოხდება, ვინ იქნება მათი მოკავშირე, ვინ არის ახლა მათი მოკავშირე? აი როგორ შეფასებებს გააკეთებთ თქვენ, როგორ პროგნოზებს? ირანის მთავარი მოკავშირე თქვათ რეგიონში, თუ რუსეთს არ ჩავთვლით ახლა, არის ეს პროშიიტური, ანუ შიიტური დაჯგუფებები, რომელიც ირანს ყავს თითქმის ყველა ახლო აღმოსავლურ სახელმწიფოში, იქნება ეს თქვათ ერაყში, ეს იქნება სირიაში, თვითონ ეს თქვათ რევოლუციის გუშაგთა კორპუსი, ლიბანში ხეზბოლა. ესენი არიან ირანის მთავარი ინსტრუმენტები შიიტური ექსპანსიონიზმის, რაც არის ასევე მთავარი პრობლემა, რაც აერთიანებს ამერიკას, თქვათ ისრაელს და სუნიტურ არაბ სახელმწიფოებს. ეს არის დაპირისპირება და წინააღმდეგობა შიიტურ ექსპანსიონისტებთან, რაც თქვათ სპარსულ იმპერიალიზმს უწოდებენ ამას არაბები. ირანს აქვს ეს ინსტრუმენტები და ირანს აქვს სერიოზული ინსტრუმენტები, რომ ამ დაჯგუფებებით მოახდინოს ეს ახლო აღმოსავლური სახელმწიფოების დესტაბილიზაცია. ეხა ირანი იმუქრება, რომ დუბაის და ჰაიფას ისრაელში ვესვრითო რაკეტებს, თუ ჩვენზე პასუხი იქნებაო, საბედნიეროდ არ ამგონია ეს. ჯერ ერთი ამის, როგორც ვიცით, ერაყს რა რაკეტებით ესროლეს, იქიდანაც ნაწილი გზაში ჩამოვარდა და ეხა არ ამგონია ირანს ტექნიკური საშუალებები ჰქონდეს ისრაელს. არის მაინც საშიში, გიორგი, არის საშიში ირანი ამ შემთხვევაში. მიუხედავად იმისა, რომ იმაზე უფრო ირანზე უფრო საშიში ამ შემთხვევაში არის მისი მოწინააღმდეგე, ხო? მაგრამ რამდენად საშიშია ირანი ამ შემთხვევაში? ანუ განცხადებები, გიორგი, ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს, უცოდესაც ირანი მხრიდან ძალიან ისე თამამი განცხადებები კეთდებოდა, თუმცა საბოლოო ჯამში ეს განცხადებები და ქმედებები ერთმანეთის პირდაპირ პროპორციული არ იყო, ხო? იყო რაღაც კაცრი განცხადებები, თუმცა მართლა თქვენის არ იყოს, ან მიზას ვერ აღწევდა რაკეტები, ან რაღაც მსგავსი რაღაც ფაქტები იყო. აი რამდენად შეიძლება, რომ ეს საფრთხე იყოს რეალური, აი ამ წინა ამბებიდან გამომდინარე? ის როგორ არის, განცხადებები ყოველთვის უფრო რადიკალურია ვიდრე ქმედებები მარტივი მიზეზის გამო, იმიტომ რომ ადგილობრივ, თქვა, აუდიტორიას გული უნდა ყველა სახელმწიფო მოთხოვნოს. შესაბამისად იტყვიან, რომ რა თქმა უნდა ჩვენ იმას ვიზამთ, ამას ვიზამთ. მე საქმე საქმეზე ვიდგება, ხვდები არო ახლა. ой 15 баллистиკური რაკეტა გაუშვეს და კი მე თვითონ შიგნით თქოს რომ 80 ამერიკელი მოვკალიდოს ნაბიეში არავინ არ მოვიდა. მოშოთოთ 30-ით გაშვება, მაგრამ ესეც მოზომილი პასუხი იყო, იმიტომ რომ ხვდებიან რომ უაზრო ესკალაცია არც ამერიკელებს აწყობთ, არც ინარანებს. ეხა ეს 15 რაკეტა უნდა გაეშვათ, იმიტომ რომ დაბოლოს. ეს მოდი შევაჯამოთ და ტრამპის მომავალი არჩევნების შესახებაც ვისაუბროთ. როდესაც დონალდ ტრამპი მოდიოდა ხელისუფლებაში, მან თქვა, რომ ამერიკა უნდა გახდეს უფრო, უნდა დაიბრუნოს ველისი დიადე, ასევე ამბობდა იმასაც, რომ ნაკლები ჯარისკაცი და საერთოდ არ უნდა დაიღუპოს ამერიკელი ჯარისკაცი ქვეყნის გარეთ. ბუნებრივია მისი განცხადებებიდან, რომ განცხადებებში მაგით იამაყა, რომ და ამბობდა, რომ განცხადებთან ცოტა მოზომილია და საარჩევნო წელში დაპირისპირებას, როგორც წესი, არ იწყებს შტატები, როდესაც საარჩევნო წელია. საინტერესო, როგორი იქნება ტრამპის 2020 წელი, რა მოგების შანსები აქვს, გაიზარდა თუ პირიქით ამ ბოლო მოვლენებიდან გამომდინარე და თქვენი შეფასება და ძალიან მოკლე პროგნოზი ჩვენ გისმენთ. ზოგადად ესეთი საგარეო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, მოვლენები ყოველთვის აძლიერებს პრეზიდენტის ხარდაჭერას და იქნება ეს პატრიოტული ნაციონალური ეფექტი, რომ აი თავასთანაც ხარ უნდა დაუპირდოთ. მაგრამ დღესდღეობით იმდენად პოლარიზებულია ამერიკის ელექტორატი, ამერიკის მოსახლეობა. შეგახსენებთ ასე, რომ სულ ერთ თვეში შეიძლება ნაკლებ დროში დონალდ ტრამპს სენატში იმპიჩმენტის პროცედურა ეგოდება. რა თქმა უნდა, მას სენატი არ მოხსნის თანამდებობიდან, იმიტომ რომ ფიზიკურად 67 ხმა, 67 სენატორი ვერ გროვდება, რომ ტრამპი თანამდებობიდან გადააყენონ, თუმცა
ეს არის გამოხატულება იმისა, თუ რამდენად დაპირისპირებული ამერიკის მოსახლეობა პარტიულ ნიადაგს ერთმანეთთან. ამიტომ არ ვარაუდობ, რომ ახლა ირანთან ესკალაციამ გამოიწვიოს დიდად ამერიკის ტრამპის რეიტინგის და ტრამპის რეიტინგის სტაბილურია სხვათაშორის იმპიჩმენტმაც დიდი ვერაფერი ვერ დააკლო. თუმცა ის სტაბილურად არის 35-40%-ის ფარგლებში. შესაბამისად, ნოემბერში რა იქნება, ყველაფერი დამოკიდებულია ვის დაასახელებენ დემოკრატები კანდიდატად. ეკონომიკა ძლიერია, მოქმედი პრეზიდენტის გადარჩება იშვიათად ხდება, თქვათ ჯიმი კარტერს და ჯორჯ ბუშს უფროს თუ არ ჩავთვლით, ძირითადად პრეზიდენტები მეორე ვადას იგებენ, ამიტომ ტრამპის შანსები ცუდად არ გამოიყურება. ნახოთ დემოკრატების დაასახელება. თავარია რომ იყოს მშვიდობა ყველგან. გიორგი, მადლობა გაცემაში მონაწილეობისთვის, თქვენი პროგნოზებისთვის, საუბრისთვის, ანალიზისთვის. გიორგი ხატიაშვილი საერთაშორისო ურთიერთობების მიმომხილველი იყო #ისტუმარი. საუბრობდით ამერიკის შეერთებული შტატებისა და ირანის ურთიერთობის შესახებ, ასევე მომავალი 2020-ის არჩევნების შესახებ, რომელიც მადლობა გიორგი. გაიმართლა. გიორგი, მადლობა. ჩვენ შემდეგ ტექსტზე უნდა გადავიდეთ, მარე. და წავიდეთ უკვე ბოლოსკენ, აპრიორი ჭადრაკში, ასე ქვია წიგნს, რომელიც ახალი საქართველოს მაგისტრანტებმა თარგმნეს ქართულ ენაზე. თუმცა როგორც ირკვევა, ეს წიგნი სულაც არ არის ჭადრაკზე და უფრო მაღალ სამეცნიერო იდეალებს ეხმიანება. აი რას ეხება წიგნი, რა წერია ამ წიგში, ვინ არის მისი ავტორი და რატო დაგვამნია სათაური და საერთოდ დაგვამნია თუ დაგვაკვალიანა ჩვენს ცოდნაში, ჩვენი სტუმრებისგან. გავიგებთ, რუსლან ზოიძე თარგმნის თანა რედაქტორი და გიორგი ჭანიშვილი მთარგმნელი გვერდებიან სტუდიაში. მე უნდა გადავინაცლო აქეთ, რადგან ჩვენი სტუმრები ძალიან კომფორტულად მოძრაობენ, მოგზავდით ჩვენთან, სადაც გინდათ აქეთ იქნება. როგორც მოგიხერხებათ, მოიერგეთ ადგილი. მადლობა რომ მადლობა ჩვენთან. ეგეთ მადლობა თქვენ. მოკლედ უნდა დავიწყოთ ჩვენ საუბარი ზოგადად აი ამ საქმიანობის შესახებ, ბუნებრივი მარტივი საქმიანობა. საქმიანობის შესახებ. მარტივი საქმიანობა არ არის, ძალიან ბევრ შრომას მოითხოვს, მე პირადადაც ბევრ ადამიანთან მქონია შეხება, რომელიც აი ამ საქმიანობითაა დაკავებული. საინტერესო სტუდენტური აქტივიზმის ერთ-ერთ სახეთ თუ გვევლინება ჩვენ ზოგადად ეს საქმიანობა, რადგან ქართულ ენაზე ბევრი შეიძლება ესე ტექსტი იყოს, რომელიც არ იყოს ხელმისაწვდომი, ბევრმა თქვა შეიძლება უცხოური ენაც არ იცოდეს. და რამდენად მნიშვნელოვანია, რომ სტუდენტების სწორედ სტუდენტებმა თუნდაც ბაკალავრის დონიდან დაიწყონ დაინტერესება ამ საქმეში და რა სირთულეები ახლავს. ჩემი აზრით, თუ უფრო ესე ვთქვათ, გავუფცეოთ რაღაცას და ესე დავსვან საკითხს, მე ვერ უტყოდიო საქმე ამაშია და ამ შემთხვევაში ჩემი აზრით აქცევს რაღაც ოგმაგის სტანდარტი და ოგმაგი მიდგომ, ანუ რას გულის ყველა ჩვენ შეგვიძლია საუბრობთ რაღაცებს დადებითად და მაგალითად ვთქვათ, რომ აი პრობლემებს ვაცნობიერებთ რაღაც რაღაც და მაგრამ ჩემი აზრით ესეთი მიდგომა თავის ბუნებით არ ამართლებს, იმიტომ რომ შედეგზე ვერ გავაქვთ ვერავითარ შემთხვევაში. მაგრამ მეორე მიმართულება, მე ვფიქრობ, უფრო კრიტიკულად უნდა შევხედოთ რაღაცებს, თუ კრიტიკულად შევხედავთ, უფრო დავინახავთ სადაც ჩვენი სისტემა, სადაც ჩვენი ძგერი მხარე. ამდენად რეგიონის მასშტაბითაც რო რაღაცები, თქო მაგალითად მოვიყვანოთ, არის ჩვენთან ისე საგამათობის ინსტიტუციები, რომელიც მსგავსი მიმართულებით რაღაც პროგრამს ახორციელებენ. და იქ არის გაწერილი თავისი მეთოდები, წესები და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც კი უშუალოდ მივადგებით, ესე ვთქვათ, რომ აი მაგრამის შემდეგ ხო, აი კომპეტენციის საკითხი დგება აქ ზუსტად. სამწუხაროდ ეს მხოლოდ ესე ვთქვათ საუნივერსიტეტო მიღებული განათლება და ის დოკუმენტი რომ ადასტურებს რომ ჩვენ ამ კუთხით რაღაც განათლება გვაქვს, საქმის როგორც ადგება, ეს უკვე საკმარისი აღარ აქვს. იმიტომ რომ ყოფილა ბევრი შემთხვევები, როდეს ადამიანს საუცხოდ ფლობს რომელიმე უცხოურ ენას, იქნება ინგლისური, ფრანგული თუ გერმანული, მაგრამ აი როდესაც უკვე სპეციფიკურად ტექსტზე მიდგება საქმე, იქ ჩდება მთელი ესე ვთქვათ რიგი პრობლემები. ამიტომ მხოლოდ იმის თქმაა, ესე ვთქვათ ლინგვისტური მომზადება კმარა, მაგრამ არავითარ შემთხვევაში, იმიტომ რომ აი ფილოსოფიას როა ვიღოთ, ამ შემთხვევაში ძალიან აუცილებელია თვითონ ფილოსოფიური ასე ვთქვათ გამოწვნა. და აი ბოროსკენ იმასაც ვიტყვია, ჩვენ მსგავსი ესე ვთქვათ საკითხის წინაშე დავდექით, როდესაც სტენფორდის უნივერსიტეტთან რაღაც პროექტზე მქონდა თავის დროზე მიმოწერა და რაღაცა, აი ძალიან მარტივად თუნდაც იყო იქ თავი რედაქტორი, კითხა, რა გაგიკეთებიათ? არავით შემთხვევაში გაიყო საუბარი რაღაც ლინგვისტიკაზე და ლინგვისტის ესე ვთქვა სპეციალობაზე. უბრალოდ რა გაგიკეთებიათ ამ კუთხით? და აღმოჩნდა რომ და გეტყვით, აღმოჩნდა რა გაგიკეთებიათ ამ კუთხით და რა არის თქვენი ესე ვთქვა ფილოსოფიური ენის კომპეტენცია და თუ არის ისეთი ადამიანი, როგორც ისეთ ადამიანს აქ გვისხოვდნენ და საერთაშორისო მასშტაბით ცნობილი ადამიანი, რომელიც ამ ყველაფერს ესე ვთქვა დაადასტურებს თქვენი კომპეტენციის თვალსაზრისით. ასეთ შემთხვევაში საქმე მარტივად წაგვივიდა, ნუ იმდროს პრინციპში
სხვათ გამოციგო ნაკები ქონდა, მაგრამ ან კალიფორნიის რამდენიმე უსეის რამდენიმე პროფესორთა ქონდა რაც კონტაქტი და უთექტოებს მაგდივად მოგვარდა და კიდე აქ უნდა აუცილებლად ამ საქმეს ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ჩვენს ხელმძღვანელებს, რომელიც ძალიან დიდი მადრიერები ვართ. ფილოსოფიურ გამოცდას გულისხმობ და ეს არის პროფესორ თენგიზ ირემაძე, რომელსაც ესე ვთქვათ ამ კუთხით ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის. მოკლედ თქვენ ძალიან გაგიმართლათ როგორც ჩანს. მოდი რუსას კითხავ. წიგნზე კითხავთ უშუალოდ, ხო, რატომ აირჩიეთ ეს ავტორი, რატომ აირჩიეთ ეს ტექსტი და აპრიორი ჭადრაკში? აი ასეთი სახელით არის, რომელიც სულაც შეიძლება წინასწარ უთხრათ, რომ სულაც არ არის ჭადრაკზე. ასეც გეტყვით. ბუნებრივია, სანამ ავარჩევდით ამ წიგს, უნდა ვთქვა ისიც, რომ სხვა ალტერნატივებიც ჰქონდა, სხვა ავტორი, სხვა მისი ტექსტი, თანაც ისეთი ტექსტი, რომელიც უფრო ფართო საზოგადოებისთვის იქნებოდა გათვლილი, უფრო ახმადი, მაგრამ ჩვენ მაინც ვამჯობინეთ, რომ ჩვენი პირველი გამოცემა ყოფილიყო უშუალოდ აკადემიური, წმინდად აკადემიური ტექსტი ყოფილიყო, იმიტომ რომ ჩვენი გამომცემლობაც თავისი ამოცანებითა და მიზნებით სწორედ ამას ემსახურება, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ის სიცარიელე, რაც ჩვენს რეგიონ შეარსებობს ამ აკადემიური ტექსტების გამოცემასთან დაკავშირებით, ჩვენი ამბიციაა, რომ გვინდა რაღაც ჩვენი წვლილი შევიტანოთ. ის არის კონკრეტულად? კონკრეტულად არის უფრო, როგორც უკვე ახსენე, აკადემიური ხარისხის წიგნია და უფრო სტუდენტებისთვისაა მეტნაკლებად გათვლილი. რა თქმა უნდა, შეიძლება რომ ეს ნებისმიერმა დაინტერესებულმა, ფილოსოფიით დაინტერესებულმა პირმა წაიკითხოს და ჩვენ სწორედ ამიტომ გამომდინარე ექედა, რომ ბერნარდ კოპსის ეს ტექსტი არის საკმაოდ სპეციფიკური, გამომდინარე აქედან ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდე ორი სხვა ამერიკელი მნიშვნელოვანი ფილოსოფოსის, როდერიკ ჩიზორმისა და ტაილერ ბერჯის ტექსტი დაგვერთო, რომელიც უფრო მეტად გაამარტივებდა აი ამ ტექსტის ახმას. უნდა აღნიშნო, კი, რა თქმა უნდა, უნდა აღნიშნო ის, რომ თვითონ ავტორი, ჩვენ მასთან დიდი ხნის ურთიერთობა გვაქვს და ჩვენი ურთიერთობა სწდება კიდეც ამ მხოლოდ მიმოწერას და მას სპეციფიკური განათლება აქვს კალვინის უნივერსიტეტში, მას ფილოსოფია და მათემატიკა შესწავლილი, ასევე შემდეგ კალიფორნიის უნივერსიტეტში უკვე დისერტაცია აქვს დაცული და მისი ნაშრომები ესეთი გამომცემლობის მიერ არის გამოცემული, როგორც აუქსფორდის უნივერსიტეტი და მასაჩუსეტსის ტექნოლოგიური. აი, აუცილებლად გადაჩემი საკითხი, გიო, სანამ დაუბრუნდებით, საინტერესოა ისიც, რომ ფილოსოფია და ჩვენი საცხოვრებელი გარემო, ფილოსოფია განუყოფელი ადამიანისგან ცხოვრების წესი, ბევრი ისეთი მოსაზრება არსებობს გავრცელებული, სადაც ამბობენ, რომ ზოგჯერ ფილოსოფიური ტექსტები და თქვა უფრო მეტად თეორიულია, პრაქტიკაში უფრო ნაკლებად გამოიყენება, ან ბევრსთვის შესაძლებელია ეგ არის გაუგებარი. ეს არის ბევრი საუბრის ამის შესახებ, როგორ უნდა გავხადოთ ჩვენ თუნდაც ფილოსოფია, თქვა ყოველთვიურობის განუყოფელი ნაწილი და როგორ შეიძლება რომ თქვა აი თუნდაც ამგვარი წიგნით და უფრო გამარტივებული ენითაც უფრო მეტად მივიტანოთ ადამიანებამდე, ჩემამდე, მარმდე, აი ვინც გვიყურებს, სახალხო გავხადოთ უფრო მეტად. ჯერი მით უნდა დავიწყოთ აუცილებლად, რომ თავისი არსით ფილოსოფია სულაც არ არის რაღაც ეს ელიტარული დისციპლინა. ყოველ შემთხვევაში ამას ასე ცალცახად ვერ ვიტყვით. ფილოსოფიას რო ახსენებთ ზოგადად რაღაცა რთულთან და უტოპიური და ძალიან რთული, კი. თავისი არსით ერთ-ერთი ფილოსოფიის ერთ-ერთი არსი არის ის, რომ ის არის საზოგადოებრივი დისციპლინა და თავისი ამოცანა, ანუ ფილოსოფიის ამოცანა არის მორალის რაღაც ჯანსაღი ფილოსოფია. ბუნებრივია, ნებისმიერი ფილოსოფოსიც არის ამ გარესამყაროს ნაწილიც. ჩვენ როგორც უკვე ვახსენეთ, აკადემიურ სივრცეში რა თქმა უნდა ხვდება ჩვენ ფილოსოფია, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივად საზოგადოებისა და გარესამყაროს ნაწილიც და ყველა ფილოსოფოსის, ასე ვთქვათ, ამოცანა და მოვალეობა თითოეულ ჩვენგანს მუდმივად გვახსენებდეს აი ამ ადამიანურ ღირებულებებზე, ხო, ეს თავისუფლება, ღირსება, ჭეშმარიტება და ასე შემდეგ. დღეს რამდენად საჯაროა, სიმართლე გითხრათ, ამაზე ცალსახად ვერ ვიტყვი, მაგრამ თუ გვინდა რომ სამომავლოდ მაინც საჯარო გახდეს, ერთ-ერთი რაღაც ისეთი მოქნილი ხერხი და გზა ამისი ვფიქრობ არის ის, რომ ფილოსოფია აი თავიდანვე მოზარდებშივე სკოლის ასაკის პერიოდში არაფორმალური განათლების ნაწილი გახდეს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ დღეს ფორმალური განათლებით სასურველ შედეგამდე ვერ გავდივართ, ოღონდ აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ ეს ფილოსოფია არ უნდა იყოს რაღაც საგანი, რომელშიც სემესტრის ბოლოს მოსწავლეს ნიშანი დაეწერება. ეს გამორიცხულია, ეს უნდა იყოს სურვილის მიხედვით და წინ უნდა წამოიწოს არაფორმალური განათლება აუცილებლად. გიორგის კითხოთ. გიორგი, თქვენ პრინციპში ისაუბრეთ რაღაც უნივერსიტეტზე, რა ხდება უნივერსიტეტში, როცა კომუნიკაცია გქონდათ ამერიკულ უნივერსიტეტთან, რა მოთხოვნებიათ იქ, რას ვახვედრებთ ჩვენ და ასე შემდეგ. ანუ შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ იმაზე, რომ უნივერსიტეტი არის ის
სივრცე, სადაც ჩვენ ვიღებთ განათლებას, არა მხოლოდ რაღაცა ფორმალურ განათლებას, არამედ უფრო მაღალღირებულებებზე დაფუძნებულ განათლებას. გვაგძლევს თუ არა ამის შესაძლებლობას დღეს უნივერსიტეტში? ჩემი სანამ შეკითხვას გიპასუხებთ, უნდა ითქვას ის, რომ ნებისმიერ საკითხს, რასაც დღეს ჩვენ თავისუფლად თანასწორობა, თავისუფლება, სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, მოწყობის სტრუქტურები, იგივე ფემინიზმი, ყველაფერი აბსოლუტურად სათავეს იღებს ფილოსოფიიდან. იგივე, იმიტომ ეს არის პრაქტიცირება, იგივე მაგათ ამერიკის დამფუძნებელ მამებს ვიყოთ, მათ თავი ფილოსოფიის წყარო იყო ჯონ როკი. და მე ის რაც მოყვა მთელი რეფორმები. და ამ კუთხით უნივერსიტეტის ეს იდეა და დანიშნულება, რაც თქვენ კითხეთ, თავის დროზე შეგვიძლია თქვა თუ იწყება შუა საუკუნეებიდან, რო იყო ეს ლიბერალური ხელოვნება, ტრივიუმი და კვადრივიუმი და მეორე უკვე ამ ყველაფერს აერთიანებს ფილოსოფია და თავად მოწოდება იყო ის, რომ ეხლა მე მგონი უფრო დავაბნიეთ და გავურთულეთ მაყურებელს. ანუ იყო ეს ისე შევაშინეთ სადა. იყო ფილოსოფია თავად წამყვანი მიმართულება და ვინც კი უნივერსიტეტს ამთავრებდა მისი კვალიფიკაცია და ასე თქვა ცხოვრების და დღესაც ესე არის თუ დასაუსამყაროს ავიღებთ თეგი ცხოვრების ესე თქვა გზა სწორედ ამ უნივერსიტეტში მიღებულ ხარისხიან განათლებაზე არის დამოკიდებული. რამდენად პრაქტიკული შეიძლება გავხადოთ ფილოსოფიის? ფილოსოფია თავისი აქცენტი არის პრაქტიკული, იმიტომ ის იყოფა როგორც პრაქტიკული, ასევე თეორიული, როგორც პრაქტიკული, თეორიული და პრაქტიკული ნაწილი. პრაქტიკული შედის უბრალოდ რაც უსამართლოა, იგივე მორალის ფილოსოფია, იგივე ეთიკა, სამართალი და ასე შემდეგ. თავისი აქცენტი ფილოსოფია არის სხვა საზოგადოების ნაწილი და ჩვენ საბედნიეროდ ყავს საქართველოს ისეთ ფილოსოფოსები, რომელიც ამ საზოგადოებებს თუმცა რაღაც აქმის საკითხში და უფრო მეტად ხელშესახებლობის საკითხში არის რაღაცა შეიძლება ითქვა სტერიოტიპები, როდესაც ადამიანები ასე უყურებენ. თუმცა გიორგი, ორივეს მინდა კითხოთ, ბევრი შრომა არის ჩადებული ამ წიგნში დარწმუნებული ვარ და რეგიონზე რომ საქართველოს ვერ გავიდეთ, აი თუნდაც ხო რო ავიღოთ ხო აი მაგათ კონკრეტული ცოდნის მიღება, გავრცელება, შემდეგ რომ შექმნა ეს ყველაფერი სისტემატიზება გაუკეთო, აი რეგიონში ამდენად არის ამახალისებელი ღონისძიებები ამ მიმართულებით, აი მხარდაჭერა ხო რთულება, მესმის რომ შეიძლება ვთქვათ აი კავშირები რომელიც თქვენ გაქვთ შეიძლება დამოუკიდებლად მოიპოვეთ, ან რა უნდა იყოს თქვენი აზრით, რადგან ყველაფერი ფინანსებთან დაკავშირებული და ასევე ძალიან ბევრი ადამიანური ურთიერთობებთან, რომელსაც ინსტიტუტები, როგორც უნივერსიტეტები წლების განმავლობაში ამ ურთიერთობებს ქმნიან. აი თუ არის ესეთი ხელშეწყობი ფაქტორი ჩვენს ქალაქში, ჩვენს რეგიონში, ან რა ფორმი წარმოგვიდგენთ რომ რო იყოს თია? ხო, ალბათ ამას. არა მხოლოდ აკადემიურ საქმიანობის, არამედ იმისთვის, რომ თუნდაც აკადემიურ სიცოცხლიდან გამოვიდეს და მაგათად რიგითმა ადამიანებმა წაიღოს. ცოტა არ იყოს, მე მგონი რთული ამაზე ცალსახა პასუხი გავცეთ, ხო? იმიტომ რომ ბუნებრივ შევეცადოთ აი მაგათაც ჩვენი მაგალითი თვითყვით, რომ რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ სტუდენტი ან მოზარდი ნებისმიერ ადამიანს, ვისაც გაუჩნდება სურვილი, ასე ვთქვათ, ფილოსოფიური თემებით დაინტერესდება და უნდა ამ საქმის კეთება, რა თქმა უნდა, კარგი იქნება თუ ის თავისი ნები, თავისი სახსრები, თავისი კავშირით ამ ყველაფერს დაამყარებს და მოაგვარებს. მაგრამ ეს ძალიან რთულია, ეს ჩვენი გამოცდილებით ვამბობთ ამას, უამრავი შრომა და მთელი ენერგია და დრო ჭირდება ამას და არსებობს კიდე მეორე გზა, როდესაც უკვე ძირითადად სახელმწიფო ინსტიტუტები ერთვებიან ამ საქმეში, მაგრამ მაგ უკვე სხვა პრობლემა იჭრება, რამდენად კარგია, როდესაც მეცნიერებაში, განსაკუთრებით ფილოსოფიაში უკვე სახელმწიფო ინსტიტუტები რო შემოდიან, მე არ მიმაჩნია რომ ეს კარგ შედეგამდე გაგვიყვანს და ალბათ ჩართვა, ასე ვთქვათ, სახელმწიფო სტრუქტურების ჩართვა ფილოსოფიაში, მეცნიერებაში, იმიტომ რომ ეს ისეთი სფეროა, სადაც სახელმწიფო სტრუქტურებს რაც შეუძლიათ, ეს არის რაღაც, აი ვთქვათ, რაღაც მასშტაბური ფონდი შეიქმნას, რა თქმა უნდა, რეგიონალურ დონეზე მასშტაბური ფონდი შეიქმნას, რომ და დააფინანსონ ეს გამომცემლობა, იქნება ამ თარგმნელი იქნება თუ ასე შემდეგ, ანუ ეს საქმიანობა რო დააფინანსოს. ისიც უნდა თქვა თუ ანუ გავცეთ ამ მასშტაბურობას, რეგიონში არის ერთ-ერთი სამინისტრო, რომელიც ახორციელებს სწორედ ამ მიმართულებით აღწევს, ვისაც სურვილი აქვს, ნებისმიერ ამ კუთხით ამ რესურს გამოყენებას შეუძლია. თქვენ მიდაგეხმარათ ამაზეც, რო გითხრათ, თქვენ როგორ შეძლეთ აი რაღაცა ფინანსების მობილიზება გახდა ალბათ საჭირო, ხო? Ну თუ თქვენ ახსენეთ უკვე ადამიანი, რომელიც დაგეხმარათ ძალიან ამ კომუნიკაციაში და პროცესში, უშუალოდ იმედი მაქვს რომ არსებობენ ადამიანები, რომლებიც მზად არიან ყოველას ახლარონ, ვისაც სურვილი ექნება რომ სკავსი სიახლე წამოიწყოს. თქვენ შემთხვევაში როგორ მოხდა ფინანსური ნაწილი? ბუნებრივად ყველაზე მეტად გვაინტერესებს. კი, ფინანსური ნაწილი ყველაფერი აბსოლუტურად გავაკეთეთ ჩვენ. ციგნის ბეჭდვაც კი, ნუ უბრალოდ რაღაც სტამბადა ეს საჭირო იყო, იმიტომ რომ მაგის გარშე არაფერი არ გამოდის. აბსოლუტურად ფინანსურიზმი იყო სხვა რაღაცები, აბსოლუტურად გავაკეთეთ ჩვენ დამოუკიდებლად, შეიძლება ითქვას ეს ხო და ენთუზიაზმზე და იმისი რო რასაც ვაკეთებთ იმის გვჭირა. და ბოლოს იმას რომ როგორ გაგვიმარტივდა, ანუ რა ხერხებით მოახერხეთ ეს, ხო? ზოგადად ცოდნა და ეს ისეთი საკითხია რომ თუ დღეს შეიძლება
რაიმეთი ადამიანებთან მარტივად კავშირის დამყარება, ეს არა რაღაც სოციალური ქსელი და მსგავსი თემები, არამედ ცოდნა და ამ ცოდნის გზით გადის სწორედ ეს საკითხები და ეს ისეთი სფეროა მეცნიერებაც, რომ მარტივად შეგვიძლია ხალხთან საერთო ენის გამონახვა და გაგვიმართლა ნამდვილად, რომ ეს მოვა. მაგრამ ცოტა დრო დაგვჭირდა და უცებ უნდა კითხოთ ბოლო კითხვა. ბუნებრივია ჩვენ მე ხლა ხელთ მქონდა ეს წიგნი, საინტერესოა დაინტერესებულ ადამიანს რაც შეუძლია რომ ნახოს ან ბეჭდვითი ვერსია აი ჩვენ მაგა. თუ თქვენი პასუხით ვიმსჯელებ დიდი ტირაჟით ვერ იქნება. არა, რა თქმა უნდა დიდი ტირაჟი არ ყოფილა, ციგე ტირაჟი არის, მაგრამ ამ ესეთ სახისებს თვითონ საკმარისია. რაც შეეხება სად შეუძლია და ასე შემდეგ, ხვა გვექნება მათუმის ამერიკულ კუთხეში წიგნის პრეზენტაცია და ვისაც ექნება სურვილი, ესე თქვა საჩუქრად 5 საათზე თვითონ 5 საათზე იქნება დაიწყება უკვე პრეზენტაცია და ვინც მოვა შეძლებს და გავაც შევეცდებით ყველას ესე თქვა უსასყიდლოდ ბუნებრივია გადავცეთ ეს წიგნი. საერთოდ ჩვენს ბიბლიოთეკაში გვხვდება. კი, აი. კი, ეგრე ნამდვილად ესე გვინდა რომ პირდაპირ უნდა გითხრათ რომ ირაკლი ყურვას თუ აჩუქებთ ამ წიგნს. აჰა, კი, ესე მადლობის ნიშნად სამწუხაროდ ერთი მოვიტანით, მაგრამ ჩვენი ფონდისთვის ძალიან კარგი იქნება. მადლობა ჩვენს გაზრდებაში რომ იყავით, წარმატებებს გისურვებთ, ბუნებრივია მეტი ესეთი სამეცნიერო წვა, შრომა და რაც მთავარია მხარდაჭერა, რაც მხოლოდ ორ მეტი ადამიანებს გიყურებს ჩვენს მაგ ადამიანებს ხესავით ენთუზიაზმით გააკეთებს ამას და ვისაც ეხება ეს ამბავი ეხლა შეგვიძლია ვუთხრათ რომ ამ ენთუზიაზმით სავსე ადამიანებს ჭირდება თქვენი მხარდაჭერა ფინანსური ბუნებრივია რომ მათი იდეები განახორციელონ წარმატებას გისურვებთ გიორგი ჭაიძე თარგმნელი და რუსთან ზოიძე თანარედაქტორი აღნიშნული წიგნის იყვნენ ჩვენი გაცემის სტუმრები, გემშვიდობები თქვენ წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ გემშვიდობებით თქვენს, ვინც ახლა გვიყურებთ ან ახლა შემოგვერთით და ცოტა დაგაგვიანდათ. კარგად ჯანდებოდეთ, ერთმანეთს შეხვდებით ხვალ ჩვეულ დროს 19 საათზე. მადლობა რომ გიყურებთ. 7 საათი #დრო უნდა უთხრათ აქცილებთ. ნახვამდის.